ხოლმე ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩენის შესახებ გრემიდან არქეოლოგიური გათხრების შესახებ გვერდება თეკლა ქოლაძე. თეკლა, დილამშვიდობის, ძალიან დიდი ინტერესით გისმენ, თქვა ინტერესებს აბსოლუტურად ყველაფერი ამ ძალიან სასიამოვნო და საინტერესო ამბავთან დაკავშირებით. მოგესალმებით კახთა სამეფო რეზიდენციიდან, გრემიდან. ერთიანი საქართველოს დაშლის და კახეთის სამეფოს ცალკე ერთეულად ჩამოყალიბების შემდეგ გრემი იყო ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი, კარგად დასახლებული და ინფრასტრუქტურულად განვითარებული ქალაქი. ამას მოწმობს ის არქეოლოგიური ძეგლები, რომელიც დღემდეა შემორჩენილი აქ, და აი ამ უდიდესი არქეოლოგიური კომპლექსის მშვენება იყო გრემის მთავარანგელოზთა ტაძარი, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით და მინდა წაგიკითხოთ ვახუშტი ბაგრატიონის ერთი ცნობა ამ ტაძრის და მისი აღმშენებლის შესახებ. აწ არს შენობა და ეკლესია შეუმუსრავი. აქ არს ეკლესია გუმბათიანი კეთილშენი მთავარანგელოზთა და არს ემეფე ლევან დაფლული მასაშინა. და აი აქ მინდა გაჩვენოთ სწორედ მეფე ლევან ბაგრატიონის ფრესკა, რომელსაც ხელში უჭირავს სწორედ ამ ტაძრის მაკეტი და აქვს წარწერა მეფე ლეონ აღმაშენებელი. სწორედ კახთა მეფის მეფე ლეონ აღმაშენებელი შენებლის აკლდამას მიაკვლიეს და გახსნეს საქართველოს ეროვნული მუზეუმის არქეოლოგიურმა ექსპედიციამ და ახლა ჩემთან ერთად არის ამ ექსპედიციის ხელმძღვანელები, ეროვნული მუზეუმის მეცნიერ თანამშრომლები, არქეოლოგები, ბატონი ნოდარ ბახტაძე და ვაჟა მამიაშვილი. მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა აი ამ მნიშვნელოვანი აღმოჩენისთვის და ვაჟა, მინდა თქვენით დავიწყოთ, გარდა ვახუშტი ბაგრატიონის ამ ცნობისა, კიდევ რა ისტორიული წყაროები დასტურდება და რატომ ვარაუდობთ, რომ სწორედ ეს არის ლევან ბაგრატიონის აკლდამა? როგორც თქვენ ახსენეთ, გარდა ვახუშტის ცნობისა, არსებობს მე-19 საუკუნის გაზეთ ივერიაში გამოქვეყნებული ორი სტატია, რომელიც გადმოგვცემს, რომ ზუსტად ლევან მეფე დაკრძალული უნდა იყოს მის მიერ აშენებულ გრების მთავარანგელოზთა ეკლესიაში და ასევე არსებობს ზეპირი გადმოცემები დღემდე შემონახული არის მოსახლეობაში. თუმცა კონკრეტულად სად არსებობდა ეს აკლდამა, მისი ლოკაცია დღემდე არ იყო ცნობილი. იყო ვარაუდი, რომ ზუსტად აი ლევან მეფე, სადაც არის გამოსახული ტაძრის დასავლეთ კედელზე, იმის წინ უნდა ყოფილიყო თავისი აკლდამა. Ну აი არქეოლოგიური გათხრების შედეგად დადასტურდა, რომ იატაკის ერთი ფენის აღების შემდეგ დადასტურდა დრომოსი, რომელთაც ჩავდივართ პირდაპირ აკლდამაში. აკლდამი ნაგებია აგურით და არის თაღოვანი გადახურვის. და ლევან, აქ ჩვენ გვაქვს ის მასალა, რომელიც აკლდამის გახსნის შემდეგ გამოიღეთ, ხო? რას გვეუბნება პირველადი დათვალიერებით ეს მასალები? პირველადი დათვალიერებით მასალა გვეუბნება, რომ არის მე-16 საუკუნის თიხის არტეფაქტები, ანუ ლევან მეფის თანადროული იმ პერიოდისთვის თანადროული მასალა არის და ასევე დადასტურდა ნეშტი, ანუ ლევან მეფის ძვლოვანი მასა, რომელიც ანუ ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ეს ნამდვილად არის ლევან მეფის ნეშტი აკლდამაში დასვენებული. თუმცა დამატებითი კვლევები მაინც ჩატარდება, ანუ რადიოკარბონული კვლევები დამატებით, პალინოლოგიური კვლევები, ასევე ანთროპოლოგიური კვლევები, რომელიც დაახლოებით 2-3 თვეში იქნება შედეგები და აი ამ შედეგების მიხედვით საბოლოოდ უკვე ვიტყვით, რომ ნამდვილად ნეშტი განეკუთვნება ლევან მეფეს. 21 საუკუნის ტექნოლოგიები იძლევა იმის საშუალებას, რომ 100%-იანით ვიყოთ დარწმუნებული, რომ ეს ან დაზღვევა იქნება იმის, რომ მაინც რაღაც ცდომილება არ იყოს გაპარებული, ასე ვთქვათ, ჰუმანიტარულ მეცნიერებაში. ძალიან დიდი მადლობა, ვაჟა, ახლა უნდა გადმოვინაცვლოთ თქვენთან, ბატონო ნოდარ, ჩვენ წაღან გადაღების დაწყებამდე საუბრობდით. აქ არის ერთი მნიშვნელოვანი დეტალი კიდევ, რომელიც გვავარაუდებინებს, რომ აქ უნდა ყოფილიყო, ასე ვთქვათ, მინიშნება ლევან ბაგრატიონის საფლავზე. აი ეს ფრესკა, ფრესკული გამოსახულება ლევანისა ღვთისმშობლის წინაშე, ეს არის გარდაცვალების შემდეგ ლევანის ცნობილია ეს ფაქტი ისტორიული წყაროებით, რომ დამთავრდა, როცა უკვე დაკრძალული იყო ლევანი. და აი სწორედ ის, როგორ ჩანს, აი აქ აი ამ ადგილზე ჩანს რაღაც მიმაგრებული ყოფილა ფილა, რომელზეც იქნებოდა აღნიშნული აი საფლავის ქვა. ხან არის ხომ ეს საფლავზე და ხან კედელზეა ხომ ესეთი ცნობილი პიროვნებების, მეფეების, კათოლიკოსების ერთ წასის შემდეგ. ხო, აქაც ესეა, როგორ ჩანს, აი აქ ფილა ყოფილა მიმაგრებული, პირდაპირ რელიეფს ეტყობა, რომ ჩაწეულია და აქ რაღაც გადალესილი
ხელი ყოფილა გვერდი და რაი ეთყობა და ეს ნახატიც უკვე ჩარჩოში ჩავუსვავთ. უკვე ჩარჩოში ჩავუსვავთ, ხედავთ კომპოზიციაში ისე რომ აქ უკვე ყოფილა ლევანის მეფე. ეთყობა რაღაც წარწერა ზუსტად აი პიტაპირ ჩასასვლელთან აკლდავის აი ალბათ აღნიშნული იქნებოდა მისი ტიტულიც, მეფეც მოხსენებული, არც გერბიც თუ იქნებოდა. თუმცა მას შემდეგ უამრავმა ქარტახილმა გადაიარა ამ რეგიონზე და ამ ტაძარზეც და როგორც შაჰაბასი ქვას ქვაზე ერტოვებდა და ისიც კი გასაკვირი არის რომ აქ ტაძარი გადარჩა. ბატონო და თქვენთან კიდევ ერთი კითხვა მექნება, თქვენ წლებია ხართ ყვარლის არქეოლოგიური ექსპედიციის ხელმძღვანელი და მინდა მოგყვეთ გრემის ნოქალაქარის არქეოლოგიურ პოტენციალზე და რა შეიძლება ველოდოთ კიდევ ნოქალაქარში რა აღმოჩენებს ვარაუდობთ. ისეთ ესე მოხდა რომ ეს გრემის ნაქალაქარი თვითონ და ეს თვითონ ეს ციტადელიც, სადაც ეს მთავარანგელოზთა ეკლესია და ქვემოთ უბნები ნაქალაქის უკვე, ეს ყველაფერი არის შესწავლილი. იცით როგორ არის, აქ ერთი ნაწილი ნაქალაქარისა, სავაჭრო უბანი არის უკვე ნაქცევი მუზეუმის შემადგენლობაში, აღდგენილია, ტურიზმისთვის მოწყობილია, ხოლო მეორე, ყველაზე უფრო საინტერესო, მეფეების, აი სწორედ ლევან მეფის მიერ გაშენებული უბანი, ლევან მეფის სასახლე, ეს აკადემია, ზებეძახი ჩენობა, ასე ობსერვატორია, ანუ ესე იგი სხვა ელჩების მისაღები ადგილი, სწორედ იქ სადაც ეს ყველაზე ბრწყილვაიანი ნაგებობები იყო, სწორედ ის მაშინ ვერ აღადგინეს, მიწით დაიფარა და დღეს არის მიტოვებული, ფაქტიურად მიგდებულია. კი ითვლება რომ ეს ძეგლები რაღაც აღრიცხვაზეა, შეტანილია კულტურული მემკვიდრეობის აღწერების ნუსხაშიც, მაგრამ დღეს მიტოვებულია და საჩქარო და ეს გასაკეთებელია საქმე, რომ ეს უნდა შეერთდეს ეს ორი ნაწილი გრემისა და აი ეს აღმოჩენაც ეს იყოს საწინდარი დე ლევან მეფისა, რომ მისი სასახლეც ცოტახანში აღმოჩნდეს აი დაასათვარებელი ადგილი და ტურიზმის ერთ-ერთი აქტიური წეკერა საქართველოში. მე დასაწყისში აღნიშნე რომ ეს უნდა იყოს უდიდესი კომპლექსი და დღეს სამწუხაროდ მხოლოდ სავაჭრო და რელიგიური ობიექტები არის შემორჩენილი. როგორც ბატონმა ნოდარმა თქვა, ეს აღმოჩენა ყოფილიყოს იმ ბევრი და დიდი აღმოჩენების საწინდარი და სანამ დაგემშვიდობებით მე მინდა რომ ბატონ ნოდარს, ბატონ ვაჟას და მათ გუნდს და ეროვნული მუზეუმის არქეოლოგების გუნდს უთხრათ ძალიან დიდი მადლობა იმ ყველაფრის თვისაც აკეთებენ, იმიტომ რომ თუ ოდესმე მემატიანები, ოდესღაც მემატიანები წერდნენ ჩვენი ქვეყნის ისტორიას, დღეს სწორედ ეს ადამიანები წერენ დაზუსტებით ჩვენი ქვეყნის ისტორიას და ეს ნამდვილად ძალიან დიდი და დასაფასებელი საქმეა. კი ბატონო, ძალიან კარგი ამბავია ეს ყველაფერი. ახლა